მოგესალმებით, მეგახლავართ გიორგი გოსალია, თქვენ წინაშე წარმოვადგენ ბიბლიური ფასეულობების კურსს. ჩვენი შეხვედრის სათაურია მოსე წინასწარმეტყველი და ერის თავისუფლების ღირებულებითი საზომი, ძველი აღთქმის ეკლესიის დაარსება. ჩვენ საუბრობდით ბაბილონის გოდოლის შესახებ, ჩვენ საუბრობდით ადამიანის დაცემის შესახებ, მოვლენების შესახებ, რომელიც თან ახლდა ამას ყველაფერს, ამ ბიბლიურ თხრობას. და ჩვენთვის ყურადღება მისაქცევია ის, რომ ადამიანის ცოდვის დაცემის შემდგომ კაცობრიობის გამრავლებამ განაპირობა სხვადასხვა სახის დამახინჯებული ურთიერთობები, რამაც თავისი შედეგი სხვადასხვა ცივილიზაციის დაარსებითაც გამოიღო. ამ ცივილიზაციების შიგნით არსებობს კულტურები და ის საეკლესიო ლიტერატურაში გვაქვს მითითება ერთი სამშობლოს შესახებ და ეს სამშობლო არის ცათასასופველი, სწორედ ამ სამშობლოს ანარეკლია ის სამეფო, რომელიც იესო ქრისტემ თავისი ეკლესიის სახით დააარსა დედამიწაზე, ცოდვამ კი ქვეყნად სხვადასხვა ერის აღმოცენების ყოლობაზე სხვადასხვა სახელმწიფოებრივი ერთეულის წარმოშობას განაპირობა, რის შედეგადაც ყველა ეროვნულ ერთეულში იდენტობის განსაზღვრა გახდა აუცილებელი, ეს იდენტობა კი რელიგიური ნიშნით იყო წარმოდგენილი. რამდენადაც სხვადასხვა ერები წარმოიშვა და ყველას დასჭირდა თავისი იდენტობა განესაზღვრა, ეს იდენტობა კი რელიგიური ნიშნით უნდა ყოფილიყო განსაზღვრული, მივიღეთ წარმართული ეროვნული ერთეულები და სწორედ მათი სიმრავლე წარმოადგენს ქრისტეს შობამდელი, ანუ ძველი აღთქმის ეპოქის კაცობრიობის უდიდეს ნაწილს. ახლა საღვთო განგებულება გულისხმობს ადამიანის გამოხსნას და მის პირველ დიდებაში აღდგენას. ღვთის განგებულება მაცხოვრის განკაცებითა და მისი გამომხსნელობითი ღვაწლით აღსრულდა, თუმცა სანამ ეს მოხდებოდა, საჭირო იყო გარკვეული პერიოდის გასვლა, სწორედ ეს ეპოქაა ძველი აღთქმის ეპოქა, როდესაც სხვადასხვა წარმართული ეროვნული ერთობები წარმოიშვებიან, ვითარდებიან და ქრებიან. მთელ ამ სივრცეში აუცილებელი გახდა ყოფილიყო რაღაცა ისეთი წიაღი, რომელიც გამორჩეული იქნებოდა წარმართული გარემოსაგან, სადაც იარსებებდა გამოცხადებული ჭეშმარიტება, რადგან ზუსტად ამ წიაღში უნდა ყოფილიყო კაცთა მაცხოვარი. სხვაგვარად რო ვთქვათ, აღნიშნული წიაღი ძველი აღთქმის ეკლესიის სახით არის ცნობილი ჩვენთვის, სადაც არსებობდა გამოცხადებითი ჭეშმარიტება და მოვალეობა შეენარჩუნებინათ და გარშემო მყოფი წარმართული საზოგადოებისათვის გაეცნოთ მესიანური იდეა. ეპოქის თავისებურებიდან გამომდინარე, ქრისტეს შობამდელ ეპოქაში ძველი აღთქმის ეკლესიისა და სახელმწიფოს ინსტიტუციონალური ერთიანობის შესახებ გვიწევს საუბარი, ვინაიდან სწორედ ნაციონალურ ერთობას უნდა შეენარჩუნებინა და გაავრცელებინა გამოცხადებითი ჭეშმარიტება, მეორე მხრივ კი ამ ეროვნული ერთობის იდენტობის განსაზღვრელი გამოცხადებითი ჭეშმარიტება უნდა გამხდარიყო. სხვაგვარად რო ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ძველი აღთქმის ეპოქაში ძველი აღთქმის ეკლესია, რომელიც ნაციონალური ნიშნით არის განსაზღვრული და ეს არის ის სივრცე, რომელიც უნდა შენახულ იქნა სწორედ იმისათვის, რომ აქედან კაცობრიობას აღმოუწყინდეს მაცხოვნებლობითი ნათელი და სიხარული. გაგვახსენდება მაცხოვრის საუბარი სამარიტელ დედაკაცთან, რომელსაც ეუბნება, რომ ცხოვრება იუდეველთაგან არის, ანუ ეს ის წიაღია, რომელიც ღმერთმა შეინახა იმისათვის, რომ ცხოვრება აქედან ამომწყინებულიყო და შესაბამისად საღვთო განგებულება ამას გულისხმობს, სწორედ რომ აი ამ წარმართულ სიბრელეში რაღაცა ერთი იყოს, ის ერთი იყოს იმისათვის, რომ ერთიდან გამოვიდეს ერთი, სამყაროს წარუდგას ერთი და მისცეს ის ერთი სიხარული, რისთვისაც არის მოსული. ბიბლია ეროვნული ერთობების ჩამოყალიბების დასაწყისად ბაბილონის გოდოლის შენებას განსაზღვრავს, სადაც პირველად გამოვლინდა პოლიტიკური ნიშნით კაცობრიობის გაერთიანების იდეა. იმპერიული ზრახვა, რომელიც ამ მშენებლობისას ცხადდება, ეფუძნება კაცობრიობის ერთობას, რომელიც ადამიანურ ზრახვაზეა დაფუძნებული. ამის საწინააღმდეგოდ წმინდა წერილისათვის ნიშნეულია სხვა ერთობაც, რომელიც გამოცხადებითი ჭეშმარიტების გარშემო ყალიბდება, რომლის დაპირისპირების შესახებაც, რომლის განსხვავების შესახებაც ჩვენ უკვე წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ და აქედან გამომდინარე წმინდა წერილი იწყებს საუბარს ერთობის შესახებ, აი ბაბილონის დარღვეული ერთობის შესახებ, როცა დაასრულებს საუბარს, იწყებს საუბარს ერთობის შესახებ, რომელსაც ადამიანი ახორციელებს ღმერთთან ერთად იმ გზაზე სიარულით, რომელსაც მას დაუსახავს ღმერთი.
ბაბილონის გოდოლის შემთხვევაში გვაქვს ძალადობა და იდეის საბოლოო აუცილებელი ფიასკო, ვინაიდან ეს გოდოლი და ეს ქალაქი ვერ აშენდება, ხოლო მეორე შემთხვევაში გვაქვს თავისუფალი საზოგადოება და ერთობის შეკრება, რომელიც ისრაელის მამამთავართა ოჯახებისა და საბოლოოდ ისრაელის სახელმწიფოს სახით იქნება წარმოდგენილი. არსი იმისა, თუ რის გამო ვერ დარჩურდება ადამიანური სწრაფებით შეკრებილი საზოგადოების ერთობა, მოაზრებულია ადამიანის ვითარცა ქმნილების სისუსტეში. ამის საწინააღმდეგოდ ვდგოთ, არსი გამოცხადებითი ჭეშმარიტების გარშემო შემოკრებულთა ერთობისა მოაზრებულია საღვთო ძლიერებაში. სხვაგვარად რო ვთქვათ, ისრაელის როგორც ძველი აღთქმის ეკლესიისათვის, რომელიც გარშემოწერილია პოლიტიკური სახელმწიფოთი, ერთობა იმდენად შეიძლება იყოს ძლიერი, რამდენადაც ის დაეფუძნება გამოცხადებითი ჭეშმარიტებას. ძველი აღთქმის ეკლესიის სათავეებთან ბიბლია გვისახელებს საოცარ მამამთავრებს, ეს გახლავთ მამამთავარი აბრაამი, მამამთავარი ისააკი, მამამთავარი იაკობი. ამ იაკობს ეწოდება ისრაელი, ესე იგი სახელშეუცვლის ღმერთი და დაარქვევს ისრაელს და სწორედ ისრაელის 12 შვიდან წამოსული მოდგმის ერთობა წარმოადგენს იმ სახელმწიფოს, რომელსაც ამ მამამთავრის სახელი ეწოდება, ისრაელ მამამთავრის სახელი ეწოდება, ანუ იაკობის შეცვლილის სახელი ეწოდება. და ამიტომაც მნიშვნელოვანი იმ კავშირის შენარჩუნება, რა კავშირიც ამ მამამთავრებს აქვთ ღმერთთან და ამ კავშირის განსაზღვრა ჩვენთვისაც ძალიან საჭიროა. საქმე ეს გახლავთ, რომ როდესაც მოხდება, ახლა ჩვენ ცლად ამ შესახებ ვერ ვისაუბრებთ, თემა სხვა არის და იმიტომ და ძალიან დიდი თემა ახლა მამამთავართა შესახებ საუბარი. მაგრამ აი პრინციპულად მნიშვნელოვანი აღვნიშნოთ, რაც ჩვენი დღევანდელი თხრობისათვის არის საჭირო. აი როდესაც ღმერთი გამოირჩევს მამამთავარ აბრაამს, ეუბნება ერთ ასეთ რამეს. იქნება კურთხეული, შენგან წამოსული მოდგმა იქნება კურთხეული და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, შენგან გამოვა ის, ვისგანაც კურთხეული იქნება მსოფლიოს ყველა ხალხი. იკურთხეოდიან შენდამი ყოველი ტომნი ქვეყანისანი, ამას ეუბნება ღმერთი აბრაამს. ანუ ამ შემთხვევაში, აი ამ პიროვნების მოსვლამდე, კურთხევა არის შენში და კურთხევა არის იმ სივრცეში და იმ წიაღში, რომელიც გიკავშირდება შენ. მაგრამ შენგან გამოვა ვიღაცა ისეთი, რომელიც ამ კურთხევას მარტო ერთ წიაღში კი არ დატოვებს, არა, ქვეყნიერების ყველა ტომს ვისებს ამ კურთხევას. ანუ რჩეული იქნები არა შენ და შენი მოდგმა, არამედ ამოირჩევს, ანუ რჩეულობის ეს ნიშანი გადაეცემა ყველა სხვას, ვინც ამ კურთხევას მიიღებს. ახლა საინტერესოა, მეგობრებო, რა რომ საუბარია მესიასთან დაკავშირებით. რომ მესია იქნება მოსული აბრაამის მოდგმიდან და ის იქნება სწორედ მაკურთხეველი ყველა ტომისა და ყველა მოდგმისა. მამამთავარ აბრაამს რამდენიმე ძე ეყოლება, ყველას აკურთხებს, ყველას დალოცავს, მაგრამ აი ეს მესიანური კურთხევა ერთიდან ერთზე გადადის და ვიზეც გადადის, ის არის რჩეული სწორედ. ის არის მემკვიდრე აბრაამის მემკვიდრედ გამოცხადებული სწორედ, ანუ ყველას აკურთხებს აბრაამი, ყველას დალოცავს, მაგრამ აი ამ კურთხევას, მესიანური კურთხევის მემკვიდრეს მხოლოდ ერთს გახდის. და ის იწოდება აბრაამის მემკვიდრედ, ეს არის ისააკი. ისააკსაც ორი ძე ყავს, ორივეს აკურთხებს, ორივეს დალოცავს, მაგრამ ეს ერთი გადავა ერთისკენ. ეს არის იაკობი, ხო, რომელსაც ისრაელი დაერქვა. ახლა ამ იაკობისგან იაკობს 12 ძე ყავს. და ამ 12 ძიდან იაკობი 12 ძეს აკურთხებს. მაგრამ ამ 12 ძიდან მხოლოდ ერთმა უნდა იმემკვიდრეოს, ის რაც აბრაამამ ისა ისააკს, ისააკმა ისა იაკობს, ხო? ეს იქნება იუდა. იუდასაც ყავს შვილები, იქ ცოტა სხვა ისტორია, რომელსაც ახლა ვერ შევეხებით. ხვდებით, ხო, ის საუბარია მათ სახარებაში წარმოდგენილ გენეალოგიაზე, სადაც ნათქვამია, რომ აბრაამ შვა ისააკ, ისააკ შვა იაკობ, იაკობ შვა იუდა და ძმანი მისი. ყურადღება მიაქცია და აბრაამ შვა ისააკ. აბრაამისგან ბევრი გამოვიდა. მაგრამ წმინდა წერილი გვეუბნება, არა, ძე ისააკია, რატო? იმიტომ რომ ვიზეც გადავიდა ეს მესიანური კურთხევა, სწორედ აი ის იქნება მემკვიდრეობის და აი ამ კურთხევის მატარებელი და შემნახველი. და ასე მოდის ეს იმ პერიოდამდე, როდესაც ჩვენი მაცხოვარი მოვა ამ ქვეყნად. ახლა გარდა ამისა, აბრაამს მიეცა წინასწარმეტყველება, რომელიც გადავიდა აბრაამიდან ისააკში, ისააკიდან იაკობში, ანუ ისრაელში
ეს გახლავთ მეგობრებო აღთქმითი კურთხევა, რომელიც იმ მოდგმას ეხება, რომელი მოდგმაც გამოირჩია აბრაამში ღმერთმა და გახლავთ უწყება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ხალხი მონობაში იქნება გარკვეული პერიოდის განმავლობაში, გამრავლდება, ღმერთი მონობიდან გამოიხსნის და მისცემს აღთქმულ მიწას, ანუ შეუქმნის სახელმწიფოს. ახლა აბრაამს ღმერთმა უთხრა ეს, მერე დაწესდება იქ წინადაცვეთა და აბრაამმა ეს აღთქმა, რადგან ისააკს გადასცა მესიანური აღთქმა, მასვე გადასცა ეს მომავალი. და მომავალი იმისა, რომ გამრავლდებიან, უცხო ხალხის მონობაში იქნებიან, ღმერთი ძლიერი ხელით გამოიყვანს და ამ მიწაზე მოიყვანს მის მოდგმას და შეუქმნის სამეფოს. ისააკმა თავისი ორი შვილიდან ეს ყველაფერი გადასცა იმას, ვისაც გადასცა მესიანური კურთხევა, ანუ იაკობს, ხო, რომელსაც ისრაელი ეწოდა. ანუ ისრაელმა უნდა იცოდეს, რომ ის უცხო ქვეყნის ხელში მონობაში იქნება, გამრავლდება, ღმერთი ძლიერი ხელით გამოიყვანს და დაასახლებს აღთქმულ მიწაზე. რა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი? მნიშვნელოვანი გახლავთ შემდეგი თხრობა, რომელიც იწყება სწორედ იაკობის ეგვიპტეში ჩასვლიდან. ახლა ალბათ ძალიან ბევრმა ვიცით იოსების ისტორია, იაკობის ვაჟისა, რომელსაც ძმები გაყიდიან და შემდგომ ეს იოსები დაწინაურდება ეგვიპტეში და იაკობს ისრაელს ჩამოიყვანს საფრთხო განგებით ეგვიპტეში და დაასახლებს და აქედან ამ დასახლებიდან იწყება სწორედ ის სასაუბრო თემა, რომელიც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეგობრებო, საქმე ის გახლავთ, რომ ისრაელის ისტორია, ჩვენ ხაში გვაინტერესებს ისრაელის ისტორია, სანამ ვაქცევთ ყურადღებას, ვინაიდან ეს გახლავთ ამბავი ძველი აღთქმის ეკლესიის ისტორიისა, რომელიც წინამორბედობს ახალი აღთქმის ეკლესიის ისტორიას და ეს ერთთლიანობაში არის გასაგები. აი, ისრაელის ისტორია უკავშირდება ძალიან საინტერესო თემას, რომელიც ჩვენ თავის დროზე სხვათა შორის ვახსენეთ, უბრალოდ მე თქვენ გაგახსენებთ ამ ტერმინს, ეს არის ხეტიალის თემა. აი, გახსოვთ ჩვენ საუბრობდით აბელთან დაკავშირებით, აბელი, რომელიც წყემსი იყო და აბელი ხეტიალობს და მაშინ ვთქვით, რომ აი ბიბლია როგორ აქცევს ყურადღებას მათ ვინც ხეტიალობს, ვინაიდან სიმბოლურად, წინასახეობრივად, ხატობრივად გააზრებულია როგორც გონების ახეტიალება და გონებითი მჭრეტელობით ძებნა ღმერთისა, ძიება ღმერთთან ერთობისა, ღმერთთან ურთიერთობისა და აი აქ წმინდა წერილში ვხედავთ ისრაელის აი ამ ადრეულ ისტორიას, როგორც ხეტიალის ისტორიას. ხეტიალობს აბრაამ მამამთავარი, ხეტიალობს ისააკ მამამთავარი, ხეტიალობს იაკობ მამამთავარი და აი ამ ხეტიალში ისინი ჩავლენ და დამკვიდრდებიან ეგვიპტეში. ეგვიპტეში რომ ჩადიან და ეგვიპტეში რომ მკვიდრდებიან, ისინი აქ უნდა გამრავლდნენ წინასწარმეტყველების თანახმად და შემდგომ უნდა მოექცენ მონობაში. რა არის ეს მონობა, რითი არის ის განპირობებული და რატო არის ის ნაწინასწარმეტყველები და რა აუცილებლობით არის ის გამოწვეული. მეგობრებო, საქმე ის გახლავთ, რომ როდესაც ისრაელი ჩავა ეგვიპტეში და დასახლდება, მას იოსები საკმაოდ ისეთ ნაყოფიერ ადგილას დაასახლებს, ეს გახლავთ ეგვიპტის ჩრდილო-აღმოსავლეთი, ნილოსის დელტა, პელოზიუმის შენაკადა, გესემის მხარე, სადაც განსაკუთრებულად კარგი სივრცეა და ხელსაყრელი სივრცეა, მყარად დაფუძნებისა, გამრავლებისა, გაძლიერებისა, საკმაოდ ნაყოფიერი მიწებია და ასე შემდგომ. და ისრაელი როდესაც ჩადის ეგვიპტეში და სახლდება ეგვიპტეში, პირველი რაც თაობათა შორის მის ცხოვრებაში განსხვავებული გამოჩნდება, გახლავთ ის, რომ ეგვიპტეში ჩასული ისრაელი აღარ ხეტიალობს. აღარ ხეტიალობს, ეს სიმბოლურად ნიშნავს იმას, რომ ისეთ კომფორტულ სივრცეში მოხვდა ეგვიპტეში, რომ ის აღარ მჭვრეტელობს, აღარ ეძებს იმ ცხოვრების წესს, რა ცხოვრების წესითაც ის უნდა ცხოვრობდეს. რაზეა მეგობრებო საუბარი დაუკვირდეთ? საუბარი გახლავთ იმასთან დაკავშირებით, რომ აბრაამის შთამომავალმა უნდა იქადოს არა იმით, რომ შთამომავალია აბრაამისა, არამედ უნდა შეასრულოს ვალდებულება იმისა, რომ აზროვნებდეს და ცხოვრობდეს ისე, როგორც ამას მამამთავარი აბრაამი აკეთებდა. აბრაამის მოდგმის წევრობა არის არა მოკადულობის, არამედ პასუხისგებლობის სივრცე. გახსოვთ სახარებაში რას ბრძანებს ნათლისმცემელი, რას ეუბნება მოსულებს, ნუ იქადით იმით, რომ ძენი ხართ აბრაამისანი, რამე თუ ძალუძ ღმერთსა, ქვანთაგან ამათგან აღდგინება ძეთა აბრაამისათა.
წარმოუდგენელია, როდესაც რაღაცა ღირსებითა ხარ ღმერთისაგან დაჯილდოებული, ამ ღირსებაში ვერ ხედავდე პასუხისგებლობას და ხედავდე მხოლოდ მოკადულობას. ეს მოკადულობა მადლიერების გზნობასაც აკარგინებს როგორც ადამიანს, ასევე საზოგადოებას. ხოლო პასუხისგებლობის გზნობა სულ აკავშირებს იმ წყაროსთან, რომელმაც წყარობაც ამ პასუხისგებლობითა და შესაბამისად ამ ღირსებით აღჭურვა ის. ა ブラ ამის მოდგმას ეგვიპტეში ის კი არ უნდა ახსოვდეს, რომ ა ブラ ამი მათი მამამთავარია. არამედ უნდა ახსოვდეს მათი მამამთავარი როგორ აზროვნებდა, მისი რელიგია როგორი იყო და ეს არ უნდა დაივიწყონ, ეს უნდა შეინახონ. მათი მოდგმის იდენტიფიცირება, იდენტობის ხაზგასმა უნდა მოხდეს არა იმით, რომ ის ამის შთამომავალია, არამედ იმით, რომ ის ასე ცხოვრობს და ასე აზროვნებს. მთელი ჩვენი პრობლემა დღევანდელ დღემდე ასე დადის და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ვარ ქრისტიანი რას შეშნავს, რომ ვიწოდები და მეძახიან ქრისტიანს? ვარ ქართველი რას შეშნავს, იმით, რომ გენეალოგიურად და შთამომავლობითად მერგო რომ აღმოჩნდი ქართველი? არა, ეს ყველაფერი პასუხისგებლობას და უწინარესყოლისა აზროვნებისა და ცხოვრების წესის პასუხისგებლობას უკავშირდება. არა მოკადულობას, სადაც ძალიან ბევრია სასიკადულო ნამდვილად. არამედ პასუხისგებლობას და გააზრებულობას იმისას, რას ნიშნავს რომ ვარ ქრისტიანი, რას ნიშნავს რომ ვარ ქართველი, რა აზროვნების ფორმა არის ის, რითაც მე ამ იდენტობის დაცვა და წარმოჩენა უნდა მოვახერხო. აი სწორედ ეს პრობლემა უდგება ისრაელს, როდესაც ისრაელი ჩერდება ეგვიპტეში, აღარ ხეტიალობს ეგვიპტეში, გონებას არ ახეტიალებს ცხოვრების იმ წესის საკვლევად და საძებნად, რასაც აკეთებდა ა ブラ ამი და მოხდება ისე, რომ თაობათა განმავლობაში ისრაელს ავიწყდება ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც მის იდენტობის განსაზღვრელ დეტალს წარმოადგენს. რომ ისრაელი ეს არის მოდგმა ა ブラ ამისა, რომელსაც ღმერთმა აღუთქვა. მისი წიაღიდან მაკურთხევლის გამოსვლა, მისი წასვლა და სხვა ქვეყანაში დასახლება და იქ სამეფო შექმნა. ისრაელს ეგვიპტური კომფორტი გონებას უბინდავს და ავიწყებს იმას, რომ მისი თავის თავადობა უნდა შთაითქას არა ეგვიპტურ წიაღში და ეგვიპტურ კომფორტში, არამედ უნდა გამოიძერწოს აღთქმულ მიწასთან და უნდა წარმოადგინოს თავის იდენტობა, ვინაიდან ამ იდენტობის შენარჩუნების შიგნით ჩვენ გვაქვს საღვთო განაზრახი, აქედან უნდა მოვიდეს ის, რომელსაგანაც იკურთხება კაცობრიობის ყოველი ტომი. ეს მისია აქვს ისრაელს. და ეგვიპტეში ამ მისიას ივიწყებს ისრაელი, სწორედ ის ჩერდება. მისთვის დამაკმაყოფილებელია იმის ხსოვნა, რომ ა ブラ ამის მოდგმისა და წინა დაიცვითავს. მაგრამ არ იცის რას შეშნავს წინა დაცვეთა და არ იცის რას ავალდებულებს ა ブラ ამის მემკვიდრეობა. აი სწორედ ამიტომ ეს გამრავლებული ისრაელი, რომელიც სხვათა შორის სპეციფიკური ტერმინით არის, ებრაული ტერმინით არის წარმოდგენილი საკითხავში, აი ეს გამრავლებული ისრაელი, იდენტობა მივიწყებული ისრაელი იწყებს ეგვიპტის მონობაში ცხოვრებას, ეგვიპტის მონობაში ამოყობს თავს. რატო ახლა ეს მონობა საინტერესო და მნიშვნელოვანი? ეს მონობა საინტერესო და მნიშვნელოვანი ისრაელისათვის არის იმიტომ, რომ მონობის ტკივილმა უნდა გაახსენოს რაღაცა ისეთი, რაც დაივიწყა. ბიბლიაში ეს შესანიშნავად ჩანს. ბიბლიაში გვაქვს ერთი ასეთი ტერმინი, რომელიც სხვათა შორის თავის დროზე ვახსენეთ. ეს გახლავთ ტერმინი ღაღადი, რომელიც აბელის სისხლთან დაკავშირებით გაჩნდა პირველად ბიბლიაში. და ამ სისხლის ღაღადი არის ის, რითაც აი ეს ტერმინი ძალიან კარგად ხასიათება. ეს ღაღადი რა არის? იცით მეგობრებო, აი რაღაცა ისეთი ამოძახება, რომელიც მხოლოდ ღმერთს ეკუთვნის და გამოხატავს ამ ქვეყნიური დახმარებისადმი და ამ ქვეყნიური პერსპექტივისადმი სრულ უიმედობას და ერთ იმედს ამყარებს ღმერთზე, აი შენში ღამაკ საშველი. აი სხვა საშველი აღარა მაქვს, აი ერთი შენ თუ მიშველი დაცარიელებული მაქვს ყველანაირი შესაძლებლობა კრიზისიდან თავის დაღწევისათვის. შესაბამისად, მეგობრებო, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ
აი ამ ისრაელზე, რომელიც მოდობაში ჩავარდება, მათი მოდობიდან განთავისუფლების წინაპირობა ხდება სწორედ იგივე ტერმინი. ღმერთი ეტყვის მოსეს, რომ მომესმაო ჩემი ხალხის ღაღადი. ანუ ამ ხალხმა იღაღადა, ამ ხალხმა შესთხოვა ღმერთს. რა შესთხოვა ღმერთს? გაიხსენოს ისრაელი, რადგან ისრაელმაც გაიხსენა ის აღთქმა, რომელი აღთქმას დადებული ქონდა ღმერთს აბრაამთან, ისააკთან და იაკობთან. საქმე ის გახლავთ, მეგობრებო, რომ ამ ქვეყნიდან გასვლის მისია, ანუ ეგვიპტიდან, ამას გულისხმობთ ამ ეტაპზე, ეგვიპტიდან გასვლის მისია ისრაელს ახსენებს მთავარ მისიას, რომ მან უნდა შეინარჩუნოს იდენტობა აღთულ მიწაზე, რათა აქედან მოვიდეს ქვეყნის მაცხოვარი. აი სწორედ ეს პერიოდია, სწორედ რაღაც აი ეს მომენტია, როდესაც წმინდა წერილი იწყებს საოცარი პიროვნების შესახებ თხრობას, პიროვნება, რომელიც შექმნის ეპოქას, შექმნის ისტორიას და დაუვიწყარი იქნება ყველასათვის. ეს გახლავთ მოსე წინასწარმეტყველი, ადამიანი, რომელიც მართლა ეპოქალური მნიშვნელობის არის და ძალიან საინტერესო და ძალიან დიდი მოღვაწეა ღვთის წინაშე. აი ეს მოსე, მეგობრებო, ისრაელის დევნა რომ დაიწყება, ისრაელის დევნას წინ უძღვის რამდენიმე ბრძანება ფარაონისაგან წამოსული, ეტაპობრივად იწყებს ისრაელის დაჩაგვრას, ის ეგრევე ამას ვერ მოახერხებს, ვინაიდან ძალიან დიდ ადამიანების ჯგუფთან აქვს საქმე, რომ იქ ადგილზე შიდა აჯანყებები და რამე არ დაიწყოს, ჯერ ისრაელის დასუსტება უნდა მოხდეს და მერე დამონება და ამას რაღაცა ეტაპები ჭირდება და ეს ეტაპები წარმოდგენილია წმინდა წერილში და ბოლო ეტაპი გახლავთ ის, რომ ეგვიპტელებს აქვთ უფლება, ეგვიპტურ პოლიციურ ძალას აქვს უფლება მოჩხრიკოს აი ეს ებრაული დასახლება, ისრაელის დასახლება და ყველა ვინც ფეხმძიმეა აიყვანოს აღრიცხვაზე, რადგან თუ ბიჭი დაებადება მასში, ეს ბიჭი უნდა მოკლან, ხოლო თუ ასული დაიბადება, ასული არ უნდა მოაკვდინონ. ნუ ნათქვამია იქ, რომ დიდარეში, ნილოსის დიდარეში ყრიდნენ ამ ბავშვებს, წმინდა ეფრემასური განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს ამ მომენტს. ზოგადად ნილოსი ღმერთად არის წარმოდგენილი ეგვიპტურ რელიგიაში, ეგვიპტეს სხვაგვარად ნილოსის ძღვენსაც უწოდებენ და აი აქ, აი ამ ეგვიპტეში, ნილოსის ძღვენის წიაღში უნდა დაიბადოს სწორედ ისრაელის მომავალი განმათავისუფლებელი და საოცარი ღვთისმსახური. მოსე იბადება ბოლო ბრძანების დროს, როდესაც ყველა ვაჟი არის მოსაკვდინებელი. არის კიდევ ერთი საინტერესო მოსაზრება, რომელიც უნდა გავაჟღეროთ. ეს გახლავთ მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ ზოგადად ცნობილია ეგვიპტური ბიბლიოთეკის სიმდიდრე და ეგვიპტელი ქურუმების კანცელარული კულტურა, რომელიც თავის თავში გულისხმობდა ყველა ამბის ჩაწერას და შენახვას და აი ერთ-ერთი მომენტი აქ ისიც უნდა ყოფილიყო, რომ თავის დროს, როდესაც ისრაელი ჩადის ეგვიპტეში, ეგვიპტელებს უნდა ქონოდათ ცოდნა იმასთან დაკავშირებით, რომ ისრაელმა ჩამოიტანა ხსოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ ის ეგვიპტეში დროებით არის ჩამოსული და რაღაცა პერიოდის შემდგომ, როდესაც ის გამრავლდება, ის აქედან უნდა გავიდეს, ღმერთმა უნდა გაიყვანოს. ახლა საინტერესო რა არის? საინტერესო ის არის, რომ ფიქრობენ, რომ ეგვიპტურ ბიბლიოთეკებში მოვიდა დრო აი ამ მომენტის წარმოჩენისა და ქურუმებმა, მაშინდელმა მეცნიერებმა მიმართეს ფარაონს, რომ არის დიდი ალბათობა იმისა, რომ ამ ხალხმა დატოვოს ეს ქვეყანა და ამხელა მუშა ხელის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ეგვიპტური ეკონომიკისათვის ერთიანად დაკარგვა, ეგვიპტეს თავისთავად ცხადი არაფერში ჭირდება, არაფერში აწყობს, ამიტომაც ფიქრობენ, რომ აი ამ მამრის, აი ამ ახალშობილი ვაჟის მოკვდინებით ეგვიპტე ცდილობს მოაკვდინოს მომავალი მხსნელი ისრაელისა და ამ სახით მოსე წინასწარმეტყველი წინასახია ჩვენი მაცხოვრისა, რომელსაც ასევე ჰეროდე მახვილი დაედევნება მოსაკლავად. მოსე წინასწარმეტყველის შობა ერთ ასეთ სასწაულსაც უკავშირდება, კვირცხლიყო წინაშე უფლისა, ნათქვამია, რაც იუდაურ გარდამოცემაში გაგებულია ისე თითქოს განათდაო ის ოთახი, სადაც მოსე დაიბადაო, ანუ ღვთაებრივი რამ ნიშანი, როგორც ამას გრიგოლ ნოსელი ბრძანებს
მასზე თავიდანვე აღმოჩნილი იყო და ჩვენთვის ძალიან საინტერესოა ის, რომ მოსე წინასწარმეტყველი იზრდება ფარაონის კარზე, რაც გულისხმობს იმას, რომ მოსე იქნება თავისი ეპოქის ძალიან ერუდირებული პიროვნება. მოსე წინასწარმეტყველი არის პიროვნება, რომელიც გაცნობილია ეგვიპტურ მისტერიებს, კარგად იცნობს ეგვიპტურ ბიბლიოთეკას, კარგად იცნობს იმ ღმერთებს, იმ მისტერიებს, რომელიც აი აქ ამ ბიბლიოთეკაშია წარმოდგენილი მის კულტურთა როებზე და წმინდა წერილი გვეუბნება ერთ ძალიან საინტერესო რაღაცას, ეს ხალხი დამონებულია და წმინდა წერილი გვეუბნება, რომ მოსე გავიდა თავისიანებთან. აი ახლა უნდა გავჩერდეთ ერთი წუთით და ყურადღება მივაქციოთ, რას გულისხმობს იმას, რომ მოსე გავიდა თავისიანებთან. თუ მოსე აქამდე არ გასულა თავისიანებთან. თუ მოსეს ეკრძალებოდა აქამდე მასთან გასვლა, თუ მოსე აქამდე არ დაინტერესებოდა ამ ხალხით, თუ მოსეს აქამდე ამ რეგიონში არ უმოგზაურია. თავისთავად ცხადია, ეს ასე ვერ იქნებოდა. ერთი წმინდა მამა არის, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ პერიოდული ურთიერთობა მოსეს თავის ნამდვილ-მშობლებთან ჰქონდა კიდევაც, ანუ გარკვეულწილად მოსე ვერ იქნება დისტანცირებული ბოლომდე დესების ხარისაგან, სადაც ისრაელიანები იტანჯებიან, მაგრამ როდესაც წმინდა წერილი წერს, რომ მოსე გავიდა თავისიანებთან, ამაში გულისხმობს რაღაც განსაკუთრებულ მოვლენას, განსაკუთრებულ მომენტს, ანუ სხვანაირ გასვლას, ანუ ადრეს გადიოდა, მაგრამ ახლა სხვანაირად გავიდა, ანუ ყველა გასვლაზე კი არ გველაპარაკება წმინდა წერილი, აი მოსე გავიდა და ეს ნახა, გავიდა და ის ნახა, მერე სამძოლველად წავიდა. არა, გველაპარაკება რაღაცა ისეთ გასვლაზე, რომელიც ყველა გასვლისაგან განსხვავდება და რა არის ეს სხვაობა, ეს არის სწორედ ჩვენთვის ძალიან საინტერესო. მეგობრებო, საქმე ის გახლავთ, რომ მოსე წინასწარმეტყველისათვის, ისევე როგორც ეგვიპტელი მეცნიერებისა და ქურუმებისათვის, ცნობილია ამ ხალხის როგორც წარმოშობის, ასევე ამ ხალხის ღმერთის, ამ ხალხის რწმენის შემადგენელი დეტალი, რომელიც მონობაში მყოფი ივიწყებს და მოსეს აქვს შესაძლებელი ეს ყველაფერი იცოდეს ბიბლიოთეკებიდან და მან იცის, რომ აი ამ ხალხს, ანუ მის თანატომელებს საბოლოოდ თავისუფლებას აღუთქვამს თავისი ღმერთი. რომელი ღმერთი? ისრაელის ღმერთი, ღმერთი აბრაამისა, ისააკისა და იაკობისა. შესაბამისად, რომელი ბიბლიოთეკიდანაც მოსე თავისი ერუდიციით იყურება და ზომავს მოვლენებს, ამ ბიბლიოთეკიდან გამოსული მოსე ერთ ძალიან საინტერესო დასკვნამდე მიდის. რა არის ის და ვინ არის ის, რა არის ის სივრცე და როგორია ის მდგომარეობა, რის შედეგადაც ამათმა ღმერთმა, ისრაელიანების ღმერთმა, ანუ ჩემი თანატომელების ღმერთმა, ჩემ თანატომელებს უნდა მოუტანოს თავისუფლება. თავისთავად ცხადია, ქურუმთა ბიბლიოთეკაში მოხვედრილი ტექსტებში წარმოდგენილი ღმერთი არ იტყუება, ღმერთები არ იტყუებიან წარმართული წარმოდგენით, ეს ასია თავისთავად ცხადია და ამიტომაც მოსე ისრაელის ღმერთს ჩაუკვირდება, ღმერთის ჭვრეტას იწყებს, ამ ღმერთის გამოძიებას იწყებს, რადგან ეგვიპტურ ბიბლიოთეკაში ნახულ ღმერთებს შორის ყველაზე საინტერესო სწორედ ის ღმერთი უნდა იყოს, რომელიც ისრაელს ყავს. რადგან სწორედ ის არის წარმოდგენილი ყველაზე განსხვავებულად ამ ბიბლიოთეკაში, რადგან მას აქვს რაღაცა ისეთი მახასიათებელი, რომელიც არც ერთ ღმერთს არ აქვს და რაც მოსეს განსაკუთრებულ ყურადღებას იქცევს. მოსე ხედავს, რომ ამ ხალხის თავისუფლების დრო ახლოვდება, მოსე ხედავს, რომ ის წინასწარმეტყველება, რაც ამ ხალხის თავისუფლებას უნდა უძღოდეს წინ, ყველაფერი შესრულებულია და თითქოს და მოსე იღებს გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ხალხს ვერავინ ვერ უპატრონებს, რადგან მის შიგნით ერუდირებული არავინ ჩანს, მის შიგნით მდიდარი არავინ ჩანს, მის შიგნით გამოცდილი არავინ ჩანს, მის შიგნით გავლენიანი არავინ ჩანს, ანუ არავინ ყავს ამ ხალხს ისეთი, რომელმაც შეიძლება მათ თავისუფლების გზაზე უწინამძღვროს, ამიტომაც როდესაც დათქვამია, რომ მოსე გავიდა თავისიანებთან, დათქვამია იგულისხმება, ანუ განსაკუთრებული გასვლა იგულისხმება, ამ განსაკუთრებულ გასვლაში გულისხმობს სწორედ მოსეს უჩნდება იდეა წინამძღოლობისა, ამ ხალხის თავისუფლებაზე გაყვანისა, რის გამოც მისი აი ეს მიზანმიმართული და დაგეგმილი გასვლა მოხდა გესემის ხანაში იმ სივრცეში, სადაც ეგვიპტე ჩაგრავს ისრაელს. ახლა გავიდა მოსე და ნახავს, რომ ეგვიპტელი ჩაგრავს და სცემს ისრაელიას. რა არის საინტერესო, ის აქამდე ეს არ უნახავს მოსეს?
და აქამდე როგორ ჩაგრავდნენ აბა. აქამდე არ უნახავს მოსეს ეგვიპტელი როგორ ამცირებს ისრაელიას მის თანატომელს. აქამდე არ უნახავს მოსეს რა დღეშია მისი თანატომელები, როგორ არა. ეს მისთვის ჩვეულებრივი კადრია, მისთვის ჩვეულებრივი სურათი, არაფერი აქ ახალი. ერთადერთი რამის გარდა. წინა გასვლებთან განსხვავებით, რის გამოც წინა წერილი წინა გასვლებზე არ საუბრობს, გამოსვლა მიზანმიმართულად ხდება იმისათვის, რომ ამას ყველაფერს ამ ჩაგვრას რაღაცა მოყვეს. და ასეც გააკეთებს მოსე წინასწარმეტყველთან დაკავშირებით დათქვამია, რომ მან მოაკვდინა ეგვიპტელი, სხვადასხვა მოკვდინების წესიც არის არა ჩვეულებრივი სისხლისმიერი, არამედ უსისხლოდ მოაკვდინებს ის მას და ქვიშაში ჩაფლა. ანუ ამით ასაკეთებს მოსე დავაკვირდეთ მეგობრებო, რომ მოსეს ამით უნდა მიიქციოს ისრაელის ყურადღება, ხა სამი არია, ხო? მოსე ეგვიპტელი, რომელიც ჩაგრავს ისრაელიას და თვითონ ეს ისრაელიანი, რომელიც ამ შემთხვევაში დაჩაგრულია. მოსე მოკლავს ამ ეგვიპტელს და დარჩნენ ორი. ეს ისრაელიანი და მოსე. და მოსე ამ ისრაელიას ათავისუფლებს, უშვებს, რომ ის წავიდეს თავის ჯარებთან და წაიღოს ამბავი. ამბავი იმის შესახებ, რომ ის დიდარი და გავლენიანი კაცი, რომელიც ტახტის მემკვიდრე შეიძლება კი იყოს, დაიცვა ისრაელიანი ეგვიპტელისაგან. ეს უნდა იყოს რაღაცაი ტრიგერი, ეს უნდა იყოს რაღაცაი მანიშნებელი, ნიშნული იმისა, რომ ისრაელიანთა შორის ჩნდება ძლიერი წინღმძღვრის გამოჩენის წინაპირობა. წინღმძღვრის თუ არა ვიღაცა ძლიერი დამცველისა, მფარველისა, მათ სასარგებლოდ არა მარტო ხმის ამომღებისა, არამედ დაბიჯის გადამდგმელისა. და აი მეორე დღეს გამოდის მოსე და მეორე დღეს გამოსვლაც ასევე მიზანმიმართულია. მან ერთის მხრივ უნდა გაიგოს რა შედეგები მოყვა მის მოქმედებას და მეორეს მხრივ კიდევ ერთი საჩვენებელი აქტი უნდა აჩვენოს ისრაელს, რომ მასზე ზრუნველი და მათი მომავალი ლიდერი არის წარმოდგენილი მათ წინაშე და ნახავს ადგილს, სადაც ორი ებრაელი, ორი ისრაელიანი ერთმანეთს ჩაგრავს. და დაიწყებს მათ გაშველებას, დაიწყებს მათ მორიგებას. და ერთი ეტყვის მოსეს, ვინ დაგადგინა ჩვენ საჯულად? იმ ეგვიპტელი ვით ხო არ გინდა მოკლა გუში რომ მოკალი. ყურადღება მიაქციეთ, მოსემ წინა დღეს რა გააკეთა, ეს იცის უკვე მთელმა ისრაელმა. ამის შესახებ ხმა გავარდნილია და დიდი და პატარა ამაზე ლაპარაკობს. და მოსეს ეს უნდოდა სწორედ. ეს არის სწორედ მისი მიზანი, რომ ისრაელმა გაიგოს, რომ ვიღაცა მისი გულისთვის ეგვიპტელი მოკლა. მართალია ამას გაიგებენ ფარაონის კარზეც, კი ბატონო. და ეს მოსეს დიდი ალბათობით დისიდენტად აქცევს. მაგრამ მოსეს გასვლა, როგორც გითხარით, არის მიზანმიმართული. ის ერთ დღესაც რო ამოვიდა ამ ბიბლიოთეკიდან, ამ ბიბლიოთეკაში დატოვა ყველა ღმერთი, რომელსაც იცნობოდა. და მხოლოდ ერთი ღმერთი ყავს გონებაში, ეს არის ღმერთი ისრაელისა, თანატომელების ღმერთი, რადგან მასში ნახა რაღაცა მართლა ღვთაებრივი. ყველა ღმერთი ერთმანეთს გავს ამ ბიბლიოთეკაში. ყველა წარმართი ღმერთი ერთმანეთს გავს, სხვადასხვა სახელები ქვიათ. მაგრამ თავიანთი მოქმედები, თავიანთი შინაარსით ერთმანეთს გვანან. მხოლოდ ისრაელის ღმერთია სხვანაირი. აი ამ სხვანაირობა მიიქცია მოსეს ყურადღება სწორედ. და ამ ღმერთის სახელით უნდა მოსეს მოქმედება და თუ კი ამ კვლელობის შესახებ ისრაელთან ერთად გაიგებს ფარაონი, თავარია ისრაელი გაიგებს. თავარია ისრაელი მიიღებს. თავარია ისრაელთან იქნება ახლა მოსე და აი ამ ხელა მასის წინამძღვრობით 2-დან 3 მილიონამდე მასაც წარმოადგენს დავარაუდოთ ამ დროს ისრაელი. მოსე შეძლებს ამ ხალხში ეროვნული იდენტობის სულის გაცოცხლებას, მოსე შეძლებს ამ ხალხის გაერთიანებას, მოსე შეძლებს ამ ხალხის კონსოლიდირებას, ერთი საერთო ეროვნული იდეის გარშემო და მოსე შეძლებს ამ ხალხის ეგვიპტიდან თავისუფლებისაკენ გაყვანას და მამათა მიწაზე მიყვანას. მოსე შეძლებს რაღაცა ისეც, რაც ამ ხალხის იდენტობას აღადგენს. და არის ეს იდენტობა, ამის შესახებ საუბრობდით უკვე და ვამბობდით, ხო? ეს არის გახსენება არა იმისა მარტო, რომ ისინი არიან ძენი აბრაამისანი,
ალბათ გახსენება იმ მოვალეობისა, იმ პასუხისგებლობისა, რა პასუხისგებლობაც ეკისრებათ აბრაამის შთამომავლებს. აი ამ ყველაფრის დეკონსტრუირებას გეგმავს მოსე. და როდესაც ნათქვამია წმინდა წერილში, რომ ორი ისრაელიანის გაშველებისას ეს ისრაელიანი ნიშანს მოუგებს მოსეს, მოსესათვის გასაგებია ყველაზე მნიშვნელოვანი რამ. თავისი ერუდიციის კვალობაზე მოსე ხედავს ყველაზე მნიშვნელოვან რამეს, რომ აი ეს ხალხი მოდობაში გაზრდილი ეს თაობა თავისუფლების იდენტიფიცირებას ვერ ახდენს. თავის თავს ვერ ხედავს თავისუფლებაში ისე, როგორც ნამდვილად თავისუფალ მოდგმას და ხალხს შეეფერება ეს. მაშინ ძალიან დიდია მოდური საწყისი. თითქოს და ამ ისრაელიანის სიტყვაში უნდა ჩანდეს ის, რომ მოსე, რომელმაც ჩვენთვის ეგვიპტელი მოკლა, შეიძლება ჩვენც მოგვარიგოს და ერთობა და თანხმობა იყოს ჩვენ შიგნით და ამ თანხმობით და ამ ერთობით დავძლიოთ მოდობა. ამ მონისაგან სხვა სიტყვები ისმის. მონისაგან ისმის სიტყვები იმასთან დაკავშირებით, რომ ვინ ეკითხება მოსეს, ვინ დაადგინა მის საჯულად. რატო არის რომ ახლა არჩევს აქ საქმეს? რატომ არ ტკივა მასაც ისე როგორც ტკივა ნებისმიერ ისრაელიას, რატო ცხოვრობს სიტყვაზე თქვათ ფარაონის სანახებში? რატომ არ არის ის დამცირებული? და აი მოდა ასე აზროვნებს, ის რატომ არ არის მოსესავი თავისუფალი კი არა? მოსე რატო არ არის მონა? ეს ძალიან სიმპტომატურია. ბუდა რომელსაც არ აქვს თავისუფლების საზომი, ის თავისუფალ ადამიანს მოდურ საზომებს თავაზობს. მოსემ ეს დაინახა, რომ ამ ხალხში მოსემ რაც არ უნდა ილაპარაკოს და რაც არ უნდა აკეთოს. ამ ხალხში მოსემ რაც არ უნდა ნათელი იდეა შეიტანოს ეროვნული კონსოლიდაციისა და იდენტობის აღდგენისათვის. მოდური აზროვნების ამ წიაღში მოსე ვერანაირად ვერ მოახერხებს მათი ერთობისაკენ წაყვანას. მოსე ხედავს, რომ მთელი მისი გრანდიოზული განათვალი სამომავლო მოქმედებისათვის ერთი დიდი მარცხის წინაშე დგას, ის სასახლეში ვერ დაბრუნდება, სხვათა შორის არსებობს არსე კათალიკოსის იოანე ზედაზნელის ცხოვრებაში არის დათქვამი, მე სხვა მამასთან არ შემხვედრია არც ერთ ეგზეგეტიკაში, შესაძლებელი არსებობს, მაგრამ პირადად მე არ შემხვედრია, რომ ეს ეგვიპტელი, რომელი ეგვიპტელიც მოკლა მოსემ, იყო ფარაონის სიძე. ანუ აქ უბრალოდ რიგითი ეგვიპტელი კი არ არის მოკლული. ყურადღება მიაქციეთ ხო იმასაც, მოსეს ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს და ძალიან მაღალი სოციალური საფეხური აქვს და ფარაონის ქალიშვილის შვილობილია. ის რატო უნდა მოკლას ეს ეგვიპტელი? უბრძანოს და თავს დაანებებინებს. ერთი ბრძანება საკმარისია აბსოლუტურად. არა, მოსე კლავს, კი არ უბრძანებს, კი არ მოაშორებს, კი არ გადაარჩენს მარტივად ისრაელიას, არა, მაინც და მაინც კლავს. და შესაძლებელია თუ არსე კათალიკოსის აი ამ უწყებას დავეყრდნობით, რომლის წარმომავლობაც უკიდურესად საინტერესოა. შესაძლებელია მოსეს ეს აქციელი განხილულ იქნას როგორც ტანგზე კონკურენტის მოცილებაც, ასე იყო თუ ისე ორივე შემთხვევაში, ამას ძალიან კარგად ხედავს ის, ვერ დაბრუნდება ფარაონის სასახლეში, რადგან იქ უპირობო სასჯელი ელოდება, ვერ დარჩება ამ ხალხში, რადგან ამ ხალხმა მოსე არ მიიღო და მოსე იძულებულია ადგეს და გაიქცეს ეგვიპტიდან. მეგობრებო, საქმე ის გახლავთ, რომ მოსე წინასწარმეტყველის ცხოვრება სამ ნაწილად დაგვსდა ყოფილი წმინდა გრიგოლ ნოსელს. და ეს სიმპტომატურიც არის, მართლაც წმინდა მოსე წინასწარმეტყველი 120 წლის ასაკში გარდაიცვლება. და წმინდა გრიგოლ ნოსელი მის ცხოვრებას ყოფს 3-40 ნაწილიან პერიოდად. პირველი 40 წელი ბრძანებს გრიგოლ ნოსელი ეს იყო, აი მოდი ჩვენი ტერმინოლოგიით თქვათ, მაგრამ შინაარსი და სწავლებაც წმინდა ბაბის არ უნდა დამახიჯდეს. ეს არის ერუდიციის პერიოდი. ანუ როდესაც მოსე ერუდიციას ეზიარება და აი გონებრივ აი ამ განათლებას იღებს, წარმართულ განათლებას იღებს. ანუ ეს 40 წლის არის ახლა მოსე, როდესაც აი ეს ამბები ხდება და მოსე მიდის გაიქცევა ეგვიპტიდან მიდიამელთა ქვეყანაში. იქ მოსე ქორწინდება, თავისი სიმამრის მცხრებს წყემსავს, ჩვენ ახლა ბევრ დეტალს არ ვაქცევთ ყურადღებას, უკიდურესად საინტერესო სხვათა შორის. და აი წმინდა წერილში მეორე 40 წელი წარმოდგენილია ზუსტად ერთი წინადადებით.
წევსავდა მოსე თავისი სიმამრის იოთორის ზღვარს და მოექცა უდაბნოს მიღმა. აი ეს უკვე მეორე 40 წელია. ანუ მოსეს ცხოვრება მთელი ის ამბავი, რომელი ამბავი წარმოდგენილია ბიბლიის 5 წიგნეულის 4 წიგნში, გამოსვლათა წიგნიდან მოყოლებული მეორე რჯულის წიგნის ჩათვლით. დიდი ნაწილი წარმოადგენს მოსეს ცხოვრების მესამე 40 წლიან პერიოდს. პირველი 40 წლიანი ეს იყო, რაც გითხარით, მეორე 40 წლიანი ზუსტად ეწინააღმდება ჩამოყალიბდა, აი რა არის ეს მეორე, რაც უძღვის წინ მესამეს. რა ტერმინებით ახასიათებს მას გრიგოლ ნოსელი და რით იყო ჩვენთვის მოსაწინასწარმეტყველი მნიშვნელოვანი და საინტერესო, რატომაც ჩვენ დღევანდელ დღეს და ეს თემა შევარჩიეთ. მეგობრებო, საქმე ის გახლავთ, რომ მეორე 40 წელი მოსეს ცხოვრებაში ეს არის უდაბნოს უკან მოტოვების პერიოდი. უდაბნო, რომელიც ხრწნის, გატიალების, მატერიალურობის, სიკვდილის სიმბოლოა, აი ეს უკან მოიტოვა მოსემ, ეს გადალახა მოსემ. მოსე, რომელიც ცხვარს წყევსავს, რა უნდა ამ ცხვარს უდაბნოში? წყევს ცხვარი უდაბნოში არ მიყავს. მაგრამ აქ სიმბოლურად გვეუბნება წმინდა წერილი, რომ მოსემ უდაბნო გადალახა, ეს ნიშნავს, რომ მოსემ ძალიან ღრმა და მძიმე ასკეტურ მოღვაწეობას მისცა საკუთარი თავი, რომლის განმავლობაშიც ის პირველი 40 წლის განმავლობაში მიღებულ ამ ერუდიციას, მთლიან ერუდიციის დაწმენდას და გადახარისხებას აკეთებს. ეს 40 წელი არის მისი ჭვრეტელობის მეორე საფეხურის 40 წელი, როდესაც ის, როგორც წმინდა გრიგოლ ხალხელთან არის ნათქვამი, კეთილსა შეიწყნარებდა და ჯერყვალსა განაგდებდა. მოსე ახდენს გარკვეულწილად აი ამ მიღებული ცოდნის დიფერენცირებას. რა არის აქ სარწმუნო, რა არის მიუღებელი, რა არის მეორე ხარისხოვანი და ზედაპირული. აი ამ ჭვრეტელობის ბოლოს თავისი მოღვაწეობის, თავისი ცხოვრების მესამე პერიოდის დასაწყისში, წმინდა წერილში ნათქვამია, როდესაც მოსე თავისი ამ მოღვაწეობითი პერიოდის აი ამ მწვერვალს და ზედից აღწევს, ნათქვამია, საუბარია თეოფანიის შესახებ, საღვთო გამოცხადების შესახებ, როდესაც მოსეს აელვებული მაყლოვანიდან ეცხადება და ელაპარაკება ღმერთი. ელაპარაკება ღმერთი, მოუწოდებს მოსეს და მოსე იტყვის, საოცარი სახელველი რამ არის, ამეთ რომ მაყლოვანსაშინა ცეცხლი აღატყდების, ხოლო მაყლოვანი არა დაიწვების. მივიდოდე და ნახვნი, ანუ წარმოედგინეთ ასეთი რაღაცა, რომ აი სადღაც მიდიხარ და თქვენ წინაშე რაღაცა ბუჩს და ხეს ცეცხლი უკიდია და ეს არ იწვება. თავისთავად ხარდი ეს ძალიან მძიმე სანახავი იქნება ჩვენთვის მოუმზადებელი ადამიანებისათვის და ის შიშის მომგვრელი იქნება. მაგრამ არა, მოსესთვის ეს ასე არ არის, მოსეს პირიქით დააინტერესებს და წავა, მის სანახავად წავა. რატომ არ ეშინიათ მოციქულებს, როდესაც ხედავენ მათი ღვთაებრივი მოძღვარი მიწიდან ზემოთ როგორ იწევა და როგორ მაღლდება. წარმოგიდგენიათ ახლა ჩვენ რომ საუბრობდეთ, ვიღაცას ველაპარაკებოდეთ და იმან მიწიდან ამაღლება დაიწყოს, ამოგვივა. ძალიან მძიმე დღეში ჩავარდებით, რომ ჩვენ სულიერად ამისათვის მზად არა ვართ. ეს ხილვა ჩვენ არ დაგვიტოვებს იმ სიმშვიდეს, ასიმშვიდეს დაუტოვა თქვათ მოსეს და დაუტოვა მოციქულებს. ამიტომ, როდესაც მოსეს არ ეშინია და მიდის ამაყლოვანის სახილველად, თავის თავში ეს იგულისხმება, სწორედ რომ მოსემ მეორე ეტაპი საკმაოდ წარმატებით გადალახა. რა არის ეს მეორე ეტაპი? წმინდა გრიგოლ ნოსელი გვეუბნება, ეს გახლავთ გამწმენდელობითი ეტაპი. ანუ პირველი თუ ერუდიციის მიღების იყო, მეორე გამწმენდელობითი ეტაპია. და მესამე ეტაპზე უკვე ღმერთი მოუწოდებს მოსეს და ეუბნება, მომესმა ჩემი ხალხის ღაღადი ჩადი და გამოიყვანე ის ეგვიპტიდან. ყველაფერს ელოდა ალბათ მოსე გარდა იმისა, რომ ის უნდა დაბრუნებულიყო უკვე და ხალხის წინამძღვარი გახდარიყო, მთაზე იქ ჩანს, ახლა უბრალოდ ჩვენ ამის დრო არა გვაქვს, რომ ბოლომდე ეს ვთქვათ, რომ მოსე ეხვეწება, მოსე ნუ გამიშვება, მე სხვა გაუშვიო, ბაგე მძიმე, ენა მძიმე კაცი ვარ, ენა ბრგვილი კაცი ვარ მე. მაგრამ ღმერთი ეუბნება, არა, უნდა წავიდეს და მოსე წამოვა, ჩამოვა ეგვიპტეში და გახდება 2-დან 3 მილიონამდე ხალხის წინამძღვარი. ყურადღება მივაქციოთ. რას გვიყვება ბიბლია და რაზე აკეთებს აქცენტს წმინდა გრიგოლ ნოსელი. მოსემ, რომელმაც 2 კაცი ვერ შეარიგა.
იმიტომ რომ ის მხოლოდ თავის ინტელექტუალურ ძლიერებას ეყრდნობოდა. მას შემდეგ რაც მან განწმენდელობითი პერიოდი გაიარა და ეს ინტელექტუალური სიმდიდრე გააკეთილშობილა სულიერი ამაღლებულობით, აი ამის შემდგომ უკვე მოსეს ღმერთისაგან ეძლევა ძალა თავის დამაცხადია. ეს უდაბნო ღმერთის ძალით აქვს მას გადალახული, წმინდა კირილი ალექსანდრელი პირდაპირ მიუთითებს ამას და ეს ასეც არის, მაგრამ აი სწორედ აი ამ მეორე ეტაპის დასრულების შემდგომ მოსეს შეუძლია 2-დან 3 მილიონამდე ადამიანს უწინამძღვროს. გრიგოლოსელი ამას ამბობს სწორედ. არ გაბედო წინამძღვრობას, სანამ ამ ორ საფეხურს არ გაივლი. არ გაივლი ერუდიციის და სულიერი გაწმენდის საფეხურს, ხოლო მას შემდეგ შეიძლება ღვთისაგან კონდეს მითითება უწინამძღვრო სხვას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომელსაც ახლა ვერ გავყვებით, ბევრ რამეს ვერ ვიტყვით, თუმცა უამრავი რამეა სათქმელი და მე ვფიქრობ, ჩვენი დღევანდელი პრობლემა მეტწილად ამასაც ეფუძნება, რომ ჩვენ ხანდახან ყურადღებას არ ვაქცევთ ან ერთს, ან მეორეს და ხშირად არც ერთს და წინამძღვრობის პრობლემა გვაქვს პირდაპირ მესამე საფეხურიდან შეგვიძლია ხოლმე დავიწყოთ და ეს ასე არ არის, წინამძღვრობა საკმაოდ დიდ პასუხისმგებლობას უკავშირდება და ის ორივე საფეხურის, ინტელექტუალური საფეხურისა და განწმენდელობითი სულიერი ნიჭების და სიძლიერის საფეხურის გავლას მოითხოვს და აი მოსე წინასწარმეტყველი ჩამოდის ეგვიპტეში და საღვთო შეწევნით 10 საშელის შემდგომ ისრაელი გამოდის ეგვიპტური მონობიდან. ისრაელი მიემართება სინასთისაკენ, ყურადღება უნდა მივაქციო და უნდა აღვნიშნოთ, რომ რაღაცა უფერული რუხი მასა გამოდის ეგვიპტიდან, ხალხი გამოდის მონობიდან და აი ამ ხალხს სინასთასთან მიესება 10 მცნება. რა არის ეს 10 მცნება? ამას მივაქციოთ ყურადღება და ამით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. მეგობრებო, ეს გახლავთ რჯული, ეს გახლავთ კანონი და ამ კანონის გაშლა შემდგომ ის, რასაც ძველი აღთქმის ეკლესიის რჯულება წარმოადგენს, გახლავთ ის, ასე ვთქვათ, კონსტიტუცია, რომლითაც აი ეს ხალხი უკვე იდენტობით, ეროვნული იდენტობით იქნა აღჭურვილი და ღმერთმა ისრაელს უთხრა, რომ შენ ხარ ჩემი ერი. შენ ხარ ჩემგან შექმნილი ერი. ყურადღება მივაქციოთ, მეგობრებო, რომ ზოგადად ცნობილია, რომ არსებობს მდინარეული ცივილიზაცია და ზღვის ცივილიზაცია. აქედან ვითარდებოდნენ და აქედან იმპერიული ზრახვები მოდიოდა, თემისაკენ მიდიოდნენ და სხვა კულტურას ჰქონდათ მდინარეული ცივილიზაციები და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. მაგრამ არ არსებობს ისტორიაში მოვლენა, რომელიც ისრაელს უკავშირდება. ისრაელის ცივილიზაციის გამოძერწვა ხდება არა სიცოცხლის უნარიან ზღვასთან ან მდინარესთან, არამედ ისრაელის იდენტობის გამოძერწვა, სხვაგვარად ვთქვათ, ძველი აღთქმის ეკლესიის ჩამოყალიბება. ვიცით ხო, რომ ამ ეპოქაში ნაციონალური და საეკლესიო საზღვრები დროის თავისებურების გამო ერთმანეთს ემთხოვა, აი ამ ერის იდენტობის გამოძერწვა მოხდება სიკვდილის მაუწყებელ უდაბნოში. უდაბნოში იქმნება ცოცხალი იდენტობა. უდაბნოში ამ სიკვდილის მაუწყებელ წიაღში იქნება ცოცხალი ისრაელი, რაც ასევე წინასახია იმისა, რომ სულიერი სიკვდილის, სულიერი უდაბნოს სივრცეში გამოჩნდება სიცოცხლე, რომელიც მის სულიერ ლოგიკას, მის სიკვდილის შემომტანობას დაამარცხებს და დათგუნავს. ისრაელი დღეიდან არის წარმოდგენილი როგორც ცალკე ერი, ცალკე იდენტობა და მივაქციოთ ამას ყურადღება. ხო შეუძლია ღმერთმა ასეთი რაღაცა გააკეთოს, ისრაელი შეიყვანოს აღთქმულ მიწაზე, ანუ ეს ხალხი იდენტობით, ეროვნული იდენტობით კი არ აღჭურვოს სინასთასთან, არა. შეიყვანოს ეს ხალხი აღთქმულ მიწაზე და იქ ნაკლები მთები კი არ არის ქანაანის ტერიტორიაზე. იქ არის ქარმელის და იქ არის სიონის და იქ არის თაბორის და ამ მთების წინაშე მისცეს, ამ მთებიდან რომელიმე მთიდან მისცეს ეს კანონი და ეს რჯული და ეს კონსტიტუცია და აქ აქციოს ეს ხალხი ერად, მაგრამ არა. წმინდა წერილი გვეუბნება, რომ ჯერ ამ ხალხისგან უნდა შეიქმნას რაღაცა ერთობა, კულტურულ-რელიგიური ერთობა, ჩამოყალიბდეს რაღაცა იდენტობა და ამ იდენტობამ უნდა შექმნას სახელმწიფო.
სახელმწიფოს მონა ვერ ქმნის, სახელმწიფოს მასა ვერ ქმნის, სამეფოს ვერ ქმნის, რაღაცა იდენტობით უნდა იყოს წარმოდგენილი. თუ ამ ხალხმა არ მიიღო ეს კულტურული თავისებურება, განსხვავებულობა სხვისგან, მაშინ ის მონად დარჩება და ვერ შექმნის სამეფოს. ისრაელის ისტორიაც ასე გრძელდება. ისრაელი ძლიერდება, ვითარდება, თუკი მასში მაცხოვრებელი აი ამ სახელის, ამ იდენტობის შემადგენელ, აი ამ მთავარ მანიშნებელს, რჯულს, კონსტიტუციას იცავს. როგორც კი მისი დარღვევა იწყება, ისრაელიანს რჩება სახელი ისრაელიანი, მაგრამ ეფიტება ისრაელიანი შინაარსი. მხოლოდ სახელს იტოვებს და ამ პერიოდში ისრაელის სამეფო იწყებს დეგრადაციას და იწყებს დაშლას და საბოლოოდ გაუქმების გზისკენ სვლას. ამიტომ როგორც აწყობა ხდება, ისე ხდება დაშლაც. შეინარჩუნებ იდენტობას, შეინარჩუნებ იმ ურთიერთობას ღმერთთან, რომელთაც ღმერთმა შენ გამოგძერწა, მაშინ შეინარჩუნებ ამ სამეფოს. დაკარგავ იდენტობას, დაკარგავ ამ ურთიერთობას, მაშინ სამეფო უშინაარსო ხდება და კარგავ სამეფოსაც. ამიტომ ეს ერთმთლიანობა ეხება ძველ ისრაელს, ეხება ძველი აღთქმის ეკლესიას, რომლის დამართავმემკვიდრე იქნება ახალი ისრაელი, რომელსაც სწორედ ის ღმერთი დააწესებს, ის ღმერთი დაასაზრკლებს, რომელმა ღმერთმაც სინას უდაბნოში გამოძერწა ეს საოცარი ერი. ახლა ჩვენ ამით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.